ამორჯეს. ოთარ კაი გესა უგეთმა თქვა ჩემს ფიჩეს მესამე ადგილისთვის თამაშზე გასულა აღარ უნდა. რა პრობლემაა მერე ბიჭო, გაუშვან შვედები. მაინც გელენჯიკში არიან ჩარჩენილები. ხოთ. ესე იგი, ინგლისელმა ფანებმა იმდენი იძახეს, რომ ფეხბურთი შინბრუნდება, ფეხბურთი შინბრუნდება, რომ საბოლოოდ ინგლისი შეხვდა ხორვატიას და ფეხბურთი შინ ვეღარ ბრუნდება და ქალთან დარჩა. კრესოვსკიზე მესამე ადგილისთვის ბელგია და ინგლისი იბრძოლებენ. მუნდიალის ნახევარფინალში ხელმოცარული გუნდები უმეტესწილად შოგულ მდგომარეობაში იმყოფებიან და ხშირად ბევრი მათგანი ვერ ან არ ახერხებს სათანადო საბრძოლელად განწყობას. Ну, რა შემიძლია თქვა ინგლისის წინა თამაშზე ხორვატიასთან. როზოვიჩმა ინგლისაკი და ტრიპიერი. ინგლისელებმა წაგებამ წვრთნელს დააბრალეს, შეცვლები ვერ გამოიჩინა. მოგლეთ ამ კაცმა ვერს ფეხბურთელი შეცვალა და ვერ ჯილეტი. ბელგიელთა ესპანელმა დამრიგებელმა რობერტო მარტინესმა საგუდარი გუნდის ბირთვის რამდენიმე მოთამაშეს რო დაასვენოს, წითელეშმაკებს გააჩნიათ და ეყოფათ იმის რესურსი, რომ ბელგიამ თავის ისტორიაში მუნდიალის პოდიუმი პირველად გაახერხოს. თავის დროზე ჯგუფურ ეტაპზე ინგლისმა ბელგიასთან მეორე შემადგენლობით თამაშა, რომ ადვილ ბადეში მოხვედრილიყო. მაგრამ ხორვატიასთან წააგო მერე. ასე არის ინგლისის ნაკრებისთვის ბადეების გადანაცვლები, შედეგი არ იცვლება. თავიცი ახ ამ თამაშზე რა უნდა ვთქვა? ჩემი აზრით ძალიან სულელური თამაშია. აი, შეგადეთ 22 მილიონერი დაძდევს ერთ ბურთს ბრინჯაოს მედლისთვის, რომლის მიღება არავის უხარია. მინდინარე მუნდიალზე მეტოგენი მეორე თუმინის პირდებიან ერთმანეს და თუ პირველ შეხვედრაში ინგლისმა პლეიოფის უფრო სასურველ ბადეში მოსახვედრა ტაქტიკური მოსაზრების გამო შეხვედრა დათმო, ამჯერად 3 ლომი წითელეშმაკებს ნირწამხდარი და მორალურად გამოფიტული ხდება. რუსულ ძალიან მაღალი დონის მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ძიუბა გავს ჰარი კეინს. ბაზარი არა, ბაზარანეთ. ძიუბა გავს ჰარი კეინს, სმოლოვი გავს სტერლინგს, იგნაშევიჩი გავს სტოუნს და მედვედევი გავს ელიზაბეთ მეორეს. ორივე დედოფლის ფუნქციას ასრულებენ თავიანთ ქვეყანაში. ახლა კი ჩემი პროგნოზი, მე მგონია რომ იქნება 2.5-ზე მეტი გოლი, იმიტომ რომ რაც მე მახსოვს მესამე ადგილისთვის თამაშების 3 გოლზე ნაკლები არ გასულა ძმაო. თან ორივე შემტევი გუნდია, დასაკარგი არაფერი არ აქვს, 7-ად ლაღად გამოვლენ, შეუტევენ და გოლებს გაიტანენ. ასე რომ მე ვიღებ 2.5-ზე მეტ გოლს. ლიდერბეთის მოცემული ვრცელი პროგრამიდან შეგირჩიეთ პოზიცია ორივე გაიტანს. რამე თუ როგორც წითელი ეშმაკები ასევე 3 ლომი პრიორიტეტს შემტევ ფეხბურთს ანიჭებენ და თანაც ბოლო 54 წლის მანძილზე მესამე ადგილისთვის გამართულ ბრძოლაში ხშირად მეტოქენი მოედანს უგოლოდ არტოვებდნენ. პროგნოზი ნაკლები ჯარია. იქიდან გამომდინარე, რომ მესამე ადგილისთვის არის თამაში, ეს ერთი. მეორე ის, რომ წინა თამაშზე ინგლისმა და ბელგიამ, რავი, ნაკლები ჯარიმა დასვეს, მეტი ჯარიმა არ წამოსულა და ნუ თავის არ დააგლიჯავენ ერთმანეთს. და აქედან გამომდინარე, მგონია ნაკლები ჯარია.